çelik davetim. Orbeliyanı yaşıyor. Hinde gama. Allah kelit hava diye. Erçil Orbeliyanı. Eşimi Erdoğan'ı zarlayarız. Esam Milah var izzarlı. Ersat Humar gavar koyat. Ben şovlumuz. Bavşo bit pulus. Buga. Ersari liga da et. Nisa Martemi. Varsavuz bana şu zemini zavide. Şimdi gün zavgı kalbara. Ama gemi zare bir sekin. Niye çıldı delikat kuratörü vera pisolar gavar. Şimdi kaldı hele derdim ama yasın. Sata bitkilat. Kita. Bitkilat. Yasın başı çıkın akal. Ay Juan. Ვარსაბის მაგივრა შეიძლება შენი თავი ჩამოატაროს მტყვარმა. ან ჩემი. თავის დროზე მათი ოჯახის ტრაგედია მთელმა ქვეყანამ გაიგო. რა ტრაგედია? მთელი ოჯახი ხანძარმა იმსხვერპლა. კაცრა თქვენ რა თქმა უნდა. Delegasi sami dreia gauchinavda. Ushin kidel cha delegasi moglas. Ve kogi archilis megovar. Ne biçim bir oyun ya? Strafat ყველაფერი და მე კარგად იქნება ყველაფერი სტრაფად იქნება და მოდგინე და ჯიქი და ჯიქი შენ ადამიანი ადამიანები სულები არ იმათ რას უსმენ ნოსმენ სულები არიან ეგენი მიფიქრე რამაზე უფრო კარგზე იფიქრე სასიამოვნოზე აი მაგალითად ბავშვობაზე იფიქრე ეხ ბავშვობა როგორ მენატრებოდა საქართველო მინდოში სერბელი არ იყორდა ბავშვობაში აი ასე ისე იგი გამოდის რომ შენ ბავშვობაში მინდოში სერბელი არ იყარდა აა და ბავშვობას რაჯუბი რა ეხა ესე იმე ბავშვობას არაფერი არაჯუბია აი ესეც ეს აი როგორი თქარ ყველაფერი კარგია ორი რამის თქვა მინდა, მაგრამ არ ვიცი რითი დავიწყო. შენი ხმა ერთი თვია, არ გამიგია. სულ მაინტერესებდა როგორი ხმა ქონდა. არა თუ გინდა, სულ ნურა ფეს მეტყვი. მოდი. ერთი რამის თქვა მინდა. ის მე. ეგიჟი არა. Ай, кизи, а! Они идут!
Ეგიზია. ბატონებო, ჩემი ძმა ერთ-ერთი ღირსეული ადამიანი იყო, ვისაც კი ოდესმე ვიცნობდი. ეს დიდი დანაკლისი არა მარტო ჩვენი ოჯახისთვის, არამედ მთელი ქვეყნისთვის. ის იყო სამართლიანი, ამაყი და პატიოსანი კაცი. შენი სიკვდილისთვის ყველა სვაზღვევინებ ლოარსამ. ერთები ძმაო. შვიდობით. შვიდეთ ახლა. დრებს პატივებცეთ. ის მაგას ვაპირებდი. რაღაცა მეეჭვება. შენ ახლა სხვა დასაფლავებაზე არ უნდა იყო, ამა შენის დასაფლავებაზე. მაგრამ გონია ამისთვის ხარ მასული. მომწევი ხა წყნარად მოტრიალდი. შვიდეთ. ჩაგებია უკვე რა მეც кай ვინმე სადუშე პროუშებს შეგალოცულა შენ უაღერის თავი ამ სიბერე შეთი აი ღმერთო გამარჯობა მიშოზია ოხ შენ გენაცვალე შენ აშილო ჩამოხვედი რატო რატო მანერვიულე ფეგრე შენ ოხერო შენა ჰა ეგრე უნდა მანერვიულო მოხდა რა მიშოზია მოხდა არ მოხდა რა მოხდა რა მოხდა რა მოხდა და არც გუშინძინებია და არც გუშინძინებია იცი შენ ვალი მითამაშებდა და მარჯვენა თუ მარცხენა? მარცხენა, ბიჭო, მარცხენა. აი ჩემი შვილი რომში წავიდა, მაშინაც ერთ ვალი მითამაშებდა. ხო, შენ წახვედი და სამი დღე დამეკარგე. ხო. მოკლედ, ყველა ფერმა კარგად ჩაიარა. ხო. იგი თუ მოკევია. ეს ჩვენ აჩაღები სულაც არ აღმოჩნდნენ, ისეთი როგორც ჩვენ წარმოგვიდგენია. ეგრე ყველა ისეთი კი არ არის, როგორც ჩვენ წარმოგვიდგენია შვილი. მოდი, აი მიშოძია მოყოლას ჯობია წაიკითხე. ანა ხიჭი. აჰა. ის საძმო. ესე უნდა გააკეთო. რა გინდა შუბო? შენ რაღაც იმბირო და მეც რაღაც. არა, მიშოძია, მანდ ისეთი არაფერი არ წერია, რომ გაგვაცინბირო. რამეს თუ უნდა ხალხ ამოვიყოთ. ვიცი. აი, წავედი. აი. საბა. ნო. დამეხარდა რომ დაბრუნდი, ხო იცი? იმედია ყოველ დღე მაგას მეტყვი, მიშოძია. ხო მართლა ისა აკაკიმ დაგიბარა მოვაო იქ ამოვიდეს ვარჩი ლორბელიანის სახლში აი გე ერთი ნიჭი გაცვა რა გესაქმებად მაგრამ არჩი ლორბელიანთან როგორც შეშოზია დადეშ კარგი კარგად ეე ბარტლები თავი ადრები გონიათ ჩამოვარდებიან დაადენენ ზღარტანსა და მერე ციჭიებენ ჯიჯიებენ არიან ეს სად მიყავთ?
სადმე ყავს და უშვებთ უფროს. სად უშვებთ? ბრძანება. რა ბრძანებაა? გუშინ კლავდა ეს ნაბიჭო არის. მორდეხიჩის ბრძანება. ესე ადგილად არ დაგიმთავრებ შენ ნაბიჭოა როგორია? რასაკეთებ? სვა. ჯაჯი. რატომ გააშვები? სულ მე გავაშვებინე ხო, ადგა და გავუშვებ თვითონ. რაღაც მუშაობს, ვერ ხვდები. არ ვიცი, მე ფულისთვის მუშაობ. რომელიც არასდროს არ გაქვს, ხო? მაგ კიდე სხვა მიზეზები, შენ არი ფანატიკოსი არ ვარ. რა ფანატიკოსი, გუშინ იმ დედამოწყულა პირახან თვალი ამოვიღო. რა გაგრიელებს? დღეში, ხა? დღეში არა, უარეს ადგილზე უპრინციპო შიშარა ადამიანებში ვარ. მე რას მაგრალი ფერდ მაინტერესებს? არაფერს, გუშინ მოვიყვანე კვლელი თავის მოწმეებთან ერთად და რა? მოწმეები, რომლებიც უარი თქვენ ჩვენებაზე. ესე იგი მე და კიდე ვიტყუებით, ხო? არიტყუებით, მაგრამ ჰა? მე რა გავაკეთო? ყარ საქოვნება. მე რამდენად უნდა ჩავიჯვათ? ხა რა ზგეთ ვიცი? წესიერად ვილაპარაკე. რა წესიერებაზე ვილაპარაკებ შენ? რა წესიერებაზე ვილაპარაკოთ საერთოდ? ესე საჭმიტანელია, ხო არ გაუშვათ? ეს ვიღა? რა მნიშვნელობა აქვს? ეხლა შედაწყდარდი. დრო დაწყდარდები. მე რა შემოგძანდები ჩემთან? ეს ვინა? ცხვირა. ცხვირა? როგორ? აი როგორ ჩა? აბა როგორი იქნები? სარკე ხომ არ მოგატყუებს? რა ვიცი მე, ვისაც არა ზარმა ყველა იყო. დათოთ, მე შენთვის ამას მეტყვილი მეთქვამს. არა. ხო და გამიდის რომ მე და სარკე არ მეტყუებ. ელენ მოხედი ჩემო გოგო. დიახ, ცოტა დამგოი. როგორ ხარეთ? კარგი ჩემ. ელენ. საღმოს ბევრი სტუმარი გვეყოლება და აბა შემიც. მე. წავალ რა. სადმოგწანდება თქვენი მოდას? ისევ ქალაქიდან აპირებ წასვლას თუ იქნებ ქვეყნიდანაც? უხლადოშთ. ვლადო არაფერ შუაშია, არაფერი უთქვამს. შენ კი ყველაფერს მომიყვები უღო მტყუილების გარეშე, თუ გინდა რომ მე და შენ ისევ მეგობრებად დავრჩეთ. ჩვენ ყოველთვის მეგობრები იქნებით, ხალბატონ. წედი გაიგეთ. ელენ, შენთვის რაღაც მაქვს? ეს რა არის? ეს არის შექსპირის პიესები ვანო მაჩაბლის თარგმანი. ხომ გინდოთა? დიახ, ძალიან დიდი მადლობა. წავაკითხავ და დაგებრუნებ. დაბრუნება არ არის საჭირო, საჩუქარი. მადლობა. ელენ, რაღაც მინდა და მეკითხა. რა თქმა უნდა მეკითხა. მაინტერესებს კიდევ სადმე ხომ არ მუშაო? ანუ როგორ გეკანდრებით? არა, უბრალოდ იმიტომ გეკითხები, რომ შეიძლება თითქმის არაფერი ვიცი. საცხოვრობ, ვისთან ერთად, ვინ არიან შენი მშობლები? განსაკუთრებული არაფერი. ქალაქში რო ჩამოვედით, არავინ მიგვეღო. აქ არავინ არ გყავდა. ეხლა წარაფერი შეცვლილა. ისევ მე და დედა ვცხოვრობთ ერთად. კარგი ელე, დადე. დადე საქმეს მიხედა. მადლობა. კეთილი. დღეს ჩემთანაც მოდი ასტუმრები რომ ვიცოდე. ვინ სტუმრები? აი რომ გადაცა. ხო ვიცი რომ დღეს ავტორები იყრებებიან ჩვენთან. ხო და ეს შენი ავტორებიც არ გაუშვა და მე საღამო შემოგიერთები. კარგი. კეთილი. რა? იცი, ელენე ვიღაცას მოგონებს ძალიან. ვის? ჭავჭავაძეები მახსოვს? მახსოვს? ნინო ჭავჭავაძეს გავს რაღაცით. საბრალო ნინო. ხო. კარგი, კარგი საღამოდი. კარგი.
რამდენია? ლილი. რა არის ეს? ეს ამ კვირის ფულია. ოდა ბანკო? გოგოები და სულ ეს არის? ხო, სულ ეს არის. აი, მოხდა რამე? არა, რა უნდა მომხდარიყო? როდ მარხვა? თან იმ შენმა კაცმა ბაქოელის სტუმარი კარებში ძაღლივით რომ მოკლა, ხალხს ეშინია მოში. ეგ არაფერი, მალე დაავიწყდება. აი შენს გოგოებს კი ვერ დაივიწყებენ. უშენ შენი შვილი დამესიზმრა. ელენე. ძალიან სასიამოვნო სიზმარე. დილით რო გამეღვიძე, ისე მომინდა ამეხტინა. ლევან გთხო. გთხო. მილი ეხლა წადი აქედა. მილი. აბა როგორ გაატარე გუშინა? დარევით მეზინა. ღირსი კი იყავი დამეტოვებინე გუშინდელის გამო. მაგრამ ხომ ვიცი რა კეთილი გულიც მაქვს. ვინ დაგიჭირა? მუჯიშო. გრიგოლის ცოლის მასთან ერთად რო დადის. ეგენი ზედმეტად გააქტიურდნენ. მაგრამ ერთხელაც გრიგოლსაც ამოუვა ხელში. მეც ამომივა და მაგაც... უკვე ამომივიდა. მაგას თავის ადგილას დავსვა. აქამდე უნდა დაგესვა. აქამდე. ეხლაც არ არის გვიანი. იცი დილი ჯანდარმერიაში ვინ მოათრიეს? ვინ? გოგიას შვილი. ცხვირა. ო. ცხვირა. ცხვირა ციხეშია? ვა. ეს რა კარგი ამბავი მითხარ. მშვენიერი საჩუქარია გრიგოლისთვის. აუ. ჩვენი ჟურნალისტი საბა მოსულა. რა გინებათ? თქვენს უფროსებთან მაქვს საქმე. უფროსებთან? დიახ. საქმე. კი ბატონო. მიმდევართ. გმადლობთ. მოჩქარობთ? მოჩქარობთ. რა უყოთ ამბისა? გადმოდით. მოგესალმებით. ბატონებო? ამას უყურე. შენ სად გაქრები? შენ გეკითხები სად გაქრებიეთ კი? დაიგდე ხდროზე იქ. გმადლობთ. აა, მიდი დაიწყე. ისმე. მოკლედ რისთვისაც გამაგზავნეთ, ჩათვალეთ მიზანი შესრულებულია. ხო, ხაჩაღები დაიჭერე თუ რა? არა, აი ეს. რა არის? გზავნილი. რა გზავნილი და გაატრაგე სამ წერილებით საქმე რა არის მოკლედ? აქ მისამართები. რა თავს აქნა მე რა მისამართებია რა გვინდა? რა გვინდაო და ყაჩაღებს ტყეტყე რომ დაძდევთო? ყურიძიში რა ხდება რატომ არ მიჩნევთო? ოს მოგცემ ახლა შენ ნაბიჯვარო შენ. მადლობთ. კიდევ რა გითხრეს? მოკლედ ამ ბიჭებს უნდათ რომ დაგეხმარონ. აქ რა მისამართებიც არის ძალიან მნიშვნელოვანია თქვენთვის. და არ მხოლოდ თქვენთვის. ახლა მე დაგტოვებთ და თუ დაგჭირდით, მზად ვარ გემსახუროთ. არ გაგძანდებოდეთ. ადმუჯი.
ესეც ჩვენი ქალაქი. ისე რამდენი ხანია დღისით? თბილისში არ ყოფილვართ, ჰა? დათა. ერთი თვეა ზუსტად. შეიცვალა თბილისი. შეიცვალა დროც და მასთან ერთად ერი. მერე ჩვენ რა აღარიბებს არაფერი. თუ სწავლობენ ისე მდიდრი შვილები, ჩვენი ოფლით, ჯაფით გამოზრდილები. იასონას ნახე. სიბძნე, ბიჭო, სიბძნე. აი, წავედ. ვა, გააწყენინე რამე. კონიაკი დაგალევინე. მიდი ხა მოიღე ხმა. სად გადაიღარე ამას? ვუარსაპის გასვენებაში. აა, ქელეხე რატო დარჩეს მე? აი, ქელეხებოდა. როგორც მივხვდი, თავი ზმის გვერდზე უნდა და მიეწვინა გრიგოლი. უი, არსალია. ვუარსაპი ჩემი კალი? არა. არა. და გრიგოლს ასეჩობი. გასაჩობით გრიგოლს. ეგ ჩემი საქმეა. და ჯობია ეგ შენი საქმე მოგვიყვე თუ გინდა რომ მალე გახვიდე აქეთენ. უსმენე სწორს გეუბნება. ო. ხუთი წუთის წინ ყველი გაუშვით და მეაქტოვებთ. შენ რა მაკლდი ახლა? აი ეს კითხვაზე პასუხი. და ვინმის გაუშვებს ეგ ჩემი საქმეა. მომხედი აქეთ. ძალიან წუხა რომ მამაშენი მკვდარია. ვიცნობდი მე მამაშენს. და კარგი სმედი არაფერი არ მეთქმის. წესიერი სუფთა კეთილი ადამიანი იყო. ახლა კარგად მომისმინე. წყნარად მოყვები ყველაფერს. გაიგე? კარგი, მე მომყვები. და შენ თავი დამიქნიე თუ მართალი ვარ. როგორც მივხვდი იმ კრივის დღეს, შენ უნდა წაგიგო. შენ კიდე ყბა მოტეხე ლორსაბის ტიშვილს. იმან თავის ხალხი მოგიგზავნა. შენ დახოცე და გაიგეცი. ეჭვი შენზე გაჩნდა. ამის მერე მივიდნენ და მამაშენი მოკლეს. ო, ჩემს გამო მოკლეს მამაჩემი. და მე რად მინდა თავის უსხალი. ეს გრიგორი მოსაკლავია და მოკლება კიდეც. ცოცხალ თავს გამოყენებას უპოვნით. ხოდა შენ ზუპოვნე და გადაწყვიტე გრიგოლი მოგეკლა, მაგრამ საიდან დაადგინე რომ გრიგოლი ამკვლელი? ამას სხვა მინ უნდა იყოს. ისე გრიგოლი ამის დისკვარია. გრიგოლის დედაც მოკლა, შენ ის მითხარი მართალი თუ არა, რასაც ეს ამბობს? მართალია. გიგო! დიახ. მოკიდი ამას ხელი და საკანში შეიყვანე დროებით. მერე დაუძახებთ. სად? საკანში. კი ბატონო. წამო. დავუყო. არ ვიცი. დღეს ამას მოაკითხავინ აუცილებლად. რამ დოკნათ. ახე ესენი. ჩვენი ერი წყნარი უბანი ყოფილა. აი ესეც თქვენი სახლი ბიჭებო. ეზოც ჩვენი ერი. ო. ლახტს ითამაშებდა კაცი. აი იასონ, თუ თქვენსკენ არიციან ლახტი. ერი. დავით. რამდენი ხანია ბიჭო სახლში არ ყოფილა, ა? აი ბიჭებო, ეს ორი პატარა ოთახია. დასხედით სადმე მოისვენეთ. და არჩილიც მალე შემოგვიერთდება.
რა იყო ბიჭო? რამდენი ხანია ბიჭო ფილზე ტრაგი არ დამედია? აქ მეწობი. ოჰო, შეწუები შენ. იასო, ჩაგეხუტება გამე. მონი ბატონი არჩილი მოვიდა. აბა. როგორ ხარ ბიჭებო? სალამი არჩილი. კარგად. გამარჯობა არჩილი. თავად როგორ გიგეთ? თავადურად. დავსდეთ. ამან როგორ მოგეწონათ სახლი ბიჭებო? ხომიცი ჩვენი სახლი ტყეა არჩი. ტყე არსად გაგიქცევათ. ცოტა ხანი ქალაქში მოგიწევთ ცხოვრება. ძალიან დაიძაბა აქ ამბები და მალე უნდა მივხედოთ. რამე ახალი ხომ არ გარკვეულა შენ საქონელს? დარწმუნებული ვარ, ამილახვარის ხელი ურევია. მაგრამ არ აღუშავს. ხო მართლა, აბა როგორ უმასპინძლეთ ჩვენს მწერალს? ხომ არ აწყენინეთ რამე? მე მგონი უკმაყოფილო არ უნდა იყოს, არა? ცნობის მოყვარეობა ამოძრავებს ამ სამყაროს შემოლუკა. მაგრამ ეს ცნობის მოყვარეობაც ღუპავს ხოლმე ხანდახან. იმედი მაქვს, ჩვენ სანკეს წამოეგებიან. წამოგებულები არ არიან, აბა რა არიან? უარესადაც იქნებიან შემოქიარი. უარესად. მოკლედ, ამ საღამოს ჩემთან სახლში გიპატიჟებით. იპატიჟებისთვის დიდი მადლობა ჩემო არჩილ, მაგრამ ჩვენაირი ხალხის სტუმრობა არ ამგონია უსაფრთხო საქმე. თქვენთვის უსაფრთხოა. ერწმუნეთ. რამოდენიმე დღეში პორტო ფრანკოში გავემგზავრებით. უკაცრავად. სად? ბათუმში ბნელო. შენ კერიმა და დათა ბათუმში წამოხვალ ჩვენთან. იასონა და შალვა დარჩებიან აქ და ჩვენ აქ არ ყოფნაში მიხედავენ ახალგაზრდას. მემესტრენ ბიჭები, მემესტრენ ზღვას ნახავენ. ე დაიწყო ახლა. ერთხელ აქ ზღვა ნანახი და ამოგვიყვანა ყელში. ხოდო თქვენს ნახავთ. შენიცი ბიჭო ზღვა რამ ხელა? ის კი არა, ფსელი დინარეში რო ბანაო. ალაზარია, ფსელი ხო? კარგად ივტირებდი ნეხვივით. ბათუმში სათევზაოდ რომ არ მივდივარ, ლუკა ალბათ ხვდები. ხო, თქვა უნდა. თან იქ ჩვენს ყოფნაში ჩემი ოჯახი ჩამოდის. ნინო და ჩემი ანაბელი, ანა. თან საციძოც მოყვებათ. ძალიან კარგი. ხო, იქ ბათუმში ნახავთ ქიბარს, ჩემს მეგობარს, რომელიც ახალ საქმეს კვირდება. იარაღზე უნდა იყოს ალბათ საუბარი. რაღაც გერმანულ ზარბაზანს ეძახია. წესით უნდა გამოგვადგეს. მოკლედ მეწავედი და ჩემთან გელოდებით. ახალი სამოსები მოგიტანეთ. დევი შემოუტან. ნახვამდის. დროებით არჩა. დროებით. დროებით ბიჭო. დროებით. ალაზანია ბიჭო, ფსენი? დი. თქვენ ალბათ ყველა ჩემ შესავალს ელოდებით. მე პირადად ჩაის მელოდებოდი და მოლოდინ მას გამიმართლა. მიირთვის იმან. მე კი მივირთო ქეთევან, მაგრამ იქნებ ბოლოს აგვიხსნა, რატომ შეკრები ამდენი საეჭვო აზროვნების ადამიანი ერთად. მე არ შემეკრები ხარც იმან. თქვენი გამოუვალმა მდგომარეობამ შეკრებათ, რაც ჩვენს ქვეყანაშია სამწუხაროდ. გამოუვალმა მდგომარეობამ, რასაც საქართველოში ცხოვრება ქვია. ართალი ხარ, სწორედ ასეა. თქვენ ჩემთვის და ბატონი აგაკისთვის ყველაზე სანდო ადამიანები ხართ ამ ქალაქში. სწორედ ის ადამიანები, ვისაც გამოსავლის პოვნა შეუძლია ამ მდგომარეობიდან.
კი. და ამ გამოსავალს ქვია მატარებელი. ეტლი, ცხენი. Ну, да то сахаро бушти იქნება, თათ უკეთესი. თუმცა და მეც ფეხითაც შეიძლება. უნდა აღდგედა წახვე და ახედა შორს, თუნდაც ევროპაში. და მე რე იქ არიყავი? რას ამოხედი? აი ჩემო სიმონ, თუ ყველა იქ წავედით, აქ ვიღაიცხოვებს. მართალია ბატონო მაგაკი. მეც გამიგდებს. ყოველდღე ვეკითხებოდი საკუთარ თავს და იცით რას მასუხობდა. რაღაცა იცი რომ ის შენი სამშობლოა. კარგად მოგეხსენება რანა გავიცარის იყო, მაგრამ ამნა გავში თავს გძნობ ვირთხასავით. ვირთხასავით დასოსულებ და ქსიამონებს. ქსიამონებსა ეგრე გეუბნები და? კი, ზუსტად ასე. ვირთხახარო. შენ რაღაც გეტყვი მოხევე. რას დადუმებულ ხარ? არ ვიცი. გისმენდა ვფიქრობ. სიმონისგან განსხვავებით რომელმაც მოსმენა არ იცის. მე მხოლოდ შენი ხმამეს მსმენდიო. იშვიათად, მაგრამ მე მაინც მგონია რომ თავზემო ძალა აღარაა და არაფრის გაკეთება აღარ შეგვიძლია. მაგრამ ვიცი რომ ცდები და სხვა გზაც არსებობს. ამიტომ თუ რამე იდეები გაქვთ, გამიზიარეთ. ჩვენ აქ იმისთვის შევეკრიბეთ რომ გამოსავალი ყველა ერთად უნდა ვიპოვოთ. ჩემო მეგობრებო, დიდი მადლობა ერთგულებისთვის. მე დარწმუნებული ვარ, ჩვენ შევძლებთ რომ აქ ამიად და ქვეშ დაუბეჭდოთ ის, რასაც აქამდე ვერ ბეჭდავდნენ დაშინებული და დაჩაგრული რედაქციები. ის, რაც ასე მნიშვნელოვანია ხალხისთვის. უნდა მივაწვდინოთ ხმა და უნდა გავაგებინოთ სიმართლე. ჩვენ უნდა მოუყვეთ იმ უსამართლობის შესახებ, რაც ამ ქვეყანაში ხდებოდა და დღემდე ხდება სამწუხაროდ. ჩვენ უნდა გავაგებინოთ ადამიანებს, რა არის თავისუფლება. ხოდა ღმერთ მახელი მოგვიმართოს ამ კეთილ სახმეში ბატონებო. ჩაიარა გენდეხმა. გაძღნენ, გამოთრენ. მაპატიერო ვერ მოვედი, მაგრამ დამიჯერე ახალი ამბავი ძალიან გაგახარებს. საჩუქარი მომშენთვის. ლევან, ძმის გასვენება მქონდა დაბადების დღე ხომ არა? ვიცი, ვიცი, გრიგო, ვიცი. რა ხდება? რა ხდებოდა ეს ვაჟ ბატონი გუშინ მთელი ღამე აღურგუდეს ვირისაბანოში? როგორ გამახარე? მოიცე, მოიცე, მოიცე. დღეს დილით გამოვატრია იქიდან. და იცი სისოს, ვინ მიუყვანია ჟანდარმერიაში? ვინ? გოგიას ბიჭი. ცხვირა. ცხვირა? ო, ცხვირა. მერე ლევან, გავქნათ. სანამ ციხეში გადაიყვანენ, მოდის ხომ არ დაუწყებთ? თავასობ რამეს. ჟანდარმერიას ხომ არ შეუვარდეთ? აი, ჩვენი ჩერქეზაც მოსულა. მოგესალმებით, ბატონო. აბარა გაიგე. ხვალ ციხეში გადაყავთ. დარაჯები მოვისყიდე და დღეს ხო არ ვესტუმრობ? კარგი აზრი. ვა. მოხვედით ბიჭებო. სამიდევია. არჩილი გელოდებათ.
ვერ დაგეთახმებით. ვერაფრით ვერ დაგეთახმებით, გაბატონო კეთევან, არც თვა თეგრია საქმე ეხლა. ო, აი ჩვენი ბიჭებიც მოვიდნენ. სალამი. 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 დაბრუნდით. მოგესალმებით. სალამი. დაბრუნდით. გაიცანით დავითი, ლუკა, შალვა, იასონი, კიარიმა. დაბრუნდით. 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 დაგვიანებისთვის მოდის ვიხდით. არაფერი არ. შემოგვერდით. მე და ბატონი სიმონი ქალისა და მამაკაცის თანასწორობაზე ვკამათობდით. და მე კლავაც არ გეთახმებით, ქალბატონო კეთევან. პრობლემა იცით რა შეა ბატონო სიმონი? აბა. მამაკაცის აღზრდაში. აი თქვენ რომ მკითხოთ კაცმა, ქალებისთვის ყველაფერზე წახვალ. მზად ხართ მათ გამო თავიც კი გაწიროთ. მაგრამ როგორც კი საქმე ქალის თავის უფლებას ეხება, თავს ძალიან შორს იჭერთ. აი თქვენ რას ფიქრობთ ლუკა? მე არც ისე შორს. აი, თქვენც ისე სიცილამდე მიიყვანეთ საქმე. ის რომ კლავში უფრო მეტი ძალა გაქვს, სულაც არ ნიშნავს რომ ჭკუაც უფრო მეტი გაქვს. არა, თქვენ არ გეხებათ ბიჭებო. ეს ჩემი პატარა მეგობარია ელენე. ელენე, მოდი დაჯექი ცოტა ხნით ჩვენთან ერთად. აი, ჩემთვის კი მეგობრებო, მთავარია ქალს იუმორის გრძნობა გააჩნდეს, თუნდაც მოკრივე იყოს. და რას იზავთ ბატონო აკაკი ერთ დღესაც გასიებული ცხვირით რომ მოვიდეს? მეტყვი რომ ცხვირი კარტოფილს მიუგავს, დავჭდები და ერთად იცინ. მეგობრებო, რა გავაკეთო რომ ამ საღამოს თქვენი ხმაც გავიგონოთ? ეს უბრალოდ ეს ციცილი უნდა ამაცო. გამოდის თქვენი დამუნჯების მიზეზი ელენე ყოფილა. თუ ეს ციცილი ელენეს მომზადებულია, მაშინ ყველაფერში ელენია და ხელებზეროთ. თქვენ დაპატიმრებით. კი არის, მე მგონი ჯობია ისევ ჩამა გააგრძელოთ. ო! ბატონი საბა მოვიდა. აი, კეთევან, ნესის ჟურნალისტია, ვისი სტატიები შენ ესე ძალიან მოგწონს. ძალიან მიხარია თქვენი გაცნობა. კეთევან, ჩემი და. დაბრძანეთ. ჩემი საბაც მოსულა, ჩემი საბა. დაბრძანეთ საბა. მოდი დაბრძანეთ. ქალბატონო, კეთევან, მე თუ აღარ გჭირდებით წავალს. დადი. ლუკა, თუ არ შეწუხდებით, იქნებ ელენე გააცილოთ. არ შეწუხდები. სიამოვნებით. ცოტა ხნით დაგტოვებთ. ბატონო არჩილ, თქვენთან რაღაც საქმე მქონდა. საბა, საბა, კი გითხარი, ამ ხალხთან დასამალი არაფერი მაქვს მეტი. კარგით. ცუდი ამბავი მაქვს. ცოტა ხნის წინ ჟანდარმერიაში ვიყავი, გამომძიებლებთ ამ ისული. მერე. ცხვირა დაიჭირეს. მერე დავიხსნათ ის ახალგაზრდა. როგორ? ჟანდარმერიაში იარაღით ხუმარ შევარდებით? რატომ ასარა ბატონო არჩი? ხო და ჩახშობენ ციხეში და კარგათაც მოხედავენ. დევი. წალდი ხალ ჟანდარმერიაში და გაარკვი ჭედილი გოგიას ბიჭი. ცხვირა, როდის გადაყავთ ციხეზე? ეს გავყვები, თქვენი შემართეთ. კი ბატონო. ბატონებო. ძალიან კარგი ოჯახია და არჩილიც ძალიან კარგი კაცი. მართლა კარგი კაცი. თქვენ მწერალი ხართ? მე? მე არა. ელენე, მოდი თქვენობით მაგალ ვილაპარაკეთ, კარგი? კარგი. ისე თქვენც გაიგებით. თავად ილუარ საბირო მოუკლავთ.
ი ნაცგავია. სულ გაგიჟდა ეს ხალხი. უკვე იმდენი მკვლელობა ამ ქალაქში. ალბათ გაუმწარებდა ვინმე სიცოცხლეს და აუ. ხო, არ გაუჭირდებოდა. ისე ძმა უარესი. რიგოლი, ხო? ხო, საზიზღარო კაცი. იცნო? კი, სამწუხაროდ კი. სანდა. დედა ჩემისგან. მაგრამ რა მნიშვნელობა აქვს? ისე კეთევანის და არჩილის ნაირი თავადები ცოტაღა დარჩა რა. თქვენ რას ფიქრობთ? კი. და იმედი მაქვს რომ დანარჩენებიც მალე ისწავლიან ჯგუფს. დანარჩენებიც? ესე თქვენ თავადი არ ხართ? არა. გლეხი ვარ და გლეხური გვარი მაქვს. რაღაც ვერ გავიგე. თუ არც თავადი ხართ და არც მწერალი, მაშინ არჩილთან რა გინდოდათ? ესე ვთქვათ, მე და არჩილ საერთო საქმე გვაქვს და ამიტომ ჩამოვედი ქალაქში. ძალიან კარგი. ამ წერილში რაც წერია, კონიაკის არალეგალური საწარმო, იარაღის საწყობის და მოტაცებული ბავშვების მისამართები თუ მართალია? გამოდის რომ ტყეში გავარდნილმა ხალხმა უფრო მეტი იცის ამ ქალაქზე ვიდრე ჩვენ. მაგიტომაც არიან მე ტყეში გავარდნილი. ხო და თუ ეგრეა, ჩვენც მოგვიწევს ტყეში გავარდნა. აუ მორდეხიჩს მაგაზე დაჭერის ტრაკი არ აქვს. მორდეხიჩ ვერ გაიგებს ვერაფერს. საქმე საქმეზე რომ მიდგება კიდე, ჩემ ფეხებს გააკეთებს რა. რატო განძიელი ვერ გაუშვეს თუ? მაშინ დავიჭერ მორდეხიჩს. მატინოს. მატინოსაც ხო რა პრობლემაა? პრობლემა არის ეს ქალაქი. ესეთი რამე ნებისმიერ სხვა ქვეყანაში რო ხდებოდეს, ეგეთ დაჭერებზე ყველა ჟანდარმის წერი დაწინაურდებოდა ჩვენთან კიდე პირიქით. ციმბირში გაგიშვებით. შენი დედა მოდღეში. აიყო. ერთ-ერთი მისამაძე გრიგოლის საწყობია. ვიდა სამსაყვა. და მოყვანჩურა. ცხვირა უნდა გამოვიყვანო. მოდი. დათა? ცოცხალი ხარ ბიჭო? დათა შენ ხარ? ხო, ჩვენ ვართ. გამოვდივარ არისულო. ალბათ იმ წერილის ავტორები ხართ, ხო? ასე გამოდის. წვირა წამოდი. ოი, შეძლებდი ხარ.
ბავშვი ამათთან უფრო უსაფრთხოდ იქნება. თანს გაუფრთხილეთ ბიჭებო. სერიოზულ საქმეს მოგიდეთ ხელი. აქ აური ბაღაბუხი მონაგონი იქნება. კარგი ლუკა. აქედან მარტო წავალ. ძალიან დიდი მადლობა. იმედი მაქვს კიდევ შევხვდებით. ნახვამდის. მადლი ჭერს ხო ავიჭუ ნალიც ხენს ხემისიმს სიმიგუ რწმენა ლექს ფარი ხმალს ბედი წამს ოქრო თვალს ქარიგებს უცვლის ზღვებს სადახ ცეცხლი მზეს ფესვიცას აზრი გზას ცოდნა ერს არსიდროს ხელი ხელ ჯანი გულს ზერა შორს იქაც თოვს ბარდნის თევს იქაც წვიმს იქაც თოვს იქაც